about the overcrowding of the Georgian penitentiary system. Sentences that are imposed by court. Cannot take them out of the cell for a walk because, you know, sentence in certain categories it was 2/3 of the sentence. It's immediate actions were needed. So there was this act of amnesty, which even more, and they will talk to me more about this, but it is the standard as possible in all aspects of here is quite unique. I'm sure you don't have such a ministry in Oslo, of penitentiary, of enforcement, of sentence issue, not juvenile offenders, you know. The idea was, and because of the fact that there were too many of them, of course it is not good that you have so many people in prison, and Georgia was really... საკმაოდ წარმოადგენლობით დელეგაცია იყო. მათი მიზანი არის, რომ გაეცნონ საქართველოს იუსტიციის სისტემას, მართლმსაჯულების სისტემას, სასჯელახსულების სისტემას. ბუნებრივია, ჰქონდათ ინტერესი ჩვენთან განხორციელებული რეფორმების მიმართ. ჩვენი შეხვედრის მიზანი სწორედ ეს იყო, რომ მიგვეწოდებინა მათთვის ინფორმაცია სისტემაში, სასჯელახსულების სისტემაში, პრობაციის სისტემაში დღეს არსებული ვითარების შესახებ. ვისაუბრეთ როგორც გამოცდილებაზე, ასევე მომავალ გეგმებზე, თანამშრომლობის პერსპექტივაზე. Ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ ჩვენ შორის კიდევ უფრო გაღრმავდება თანამშრომლობა. დღევანდელი შეხვედრა ჩემთვის და ჩემი კოლეგებისთვის ძალიან საინტერესო იყო. საქართველოსთვის ავსტრია ახლობელი ქვეყანაა. სასჯელახსრულების სფეროში გამოწვევები ყველა ქვეყანაში თითქმის ერთნაირია. გვაინტერესებს ამ კუთხით როგორ მიდის განვითარება, რა მიზნები და გეგმები აქვს ქვეყანას. გარდა ამისა, ვინტერესდებით იმით, თუ რისი გაუმჯობესებაა შესაძლებელი აღნიშნულ სფეროში, როგორც თქვენს, ასევე ჩვენს ქვეყანაში. ამასთან მოხარული ვიქნები, თუ თანამშრომლობა მომავალშიც გაგრძელდება.